საქართველო ოკუპაციის და სიღარიბის გარეშე ირაკლი კობახიძის პოლიტიკა პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა პარლამენტს ანგარიში უკვე წარუდგინენ. დობის გამოცხადებისთანავე მთავრობა იმ დაპირებების აღსრულებას გააგრძელებს, რომელთაც არსებული ბიუჯეტი და ამ ეტაპზე თქვენი პროგრამა ითვალისწინებს. მთავარი პრიორიტეტები და გზავნილები სოფო ბერეზის სიუჟეტში. 0% ოკუპაცია და 0% სიღარიბე. ეს არის ქართული ოცნება, ასეთია ჩვენი ოცნები საქართველო. Ოცნების საქართველოს შენებას ირაკლი კობახიძე ახლა უკვე პრემიერ-მინისტრის სტატუსით გააგრძელებს. დეპუტატებისთვის სამთავრობო პროგრამის წარდგენამდე გაკეთებულ შესავალ სიტყვაში მთავრობის მომავალმა მეთაურმა ქართული ოცნების დამფუძნებელს, თავმჯდომარეს და დეპუტატებს ქვეყნის სამსახურისთვის, საზოგადოებას კი მრავალწლიანი ნდობისთვის მადლობა გადაუხადა. 2012 წლის ისტორიული გარდატეხა და ნაციონალური მოძრაობის დროინდელი საქართველო. შესავალ სიტყვაში ირაკლი კობახიძემ ქვეყნის ძიმე წარსულიც გაიხსენა. Დავითარება იყო საქართველოში 2012 წლამდე. Ნულოვანი დემოკრატია, ფეხქვეშ გათელილი ადამიანის ღირსება და ძირითადი უფლებები, არჩევნების ტოტალური გაყალბება, გრძელდებული ელიტური კორუფცია, ბიზნესის სისტემური რეკეტი, რეპრესული მანქანის ინსტრუმენტებად ქცეული სასამართლო, პროკურატურა და ძალოვანი სტრუქტურები. Ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, გადავსებული ციხეები და ქუჩაში დახრეტილი ათეულობით ახალგაზრდა. Ციხეებში თუ ციხეებს გარეთ ადამიანების სამებისა და არაადამიანური მოპყრობის სისტემური პრაქტიკა. Მიტაცებული ტელევიზიები და მონოპოლიზებული მედია. Რეჟიმის მიერ, მათივე ტერმინი რომ გამოვიყენოთ, ჩარეცხილი ინტელიგენცია და შეგნებულად მოშლილი საზოგადოების სტრუქტურა. შეჩერებული წინსვლა დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციის მიმართულებით. Ეს ყველაფერი დაასრულა საქართველოში 2012 წელს. ვიძინა ივანიშვილის პოლიტიკური ქველმოქმედების შედეგია ის, რომ საქართველოს მოქმედი ხელისუფლება არის ერთადერთი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის დროსაც ქვეყანას ომი არ ჰქონია. ვიძინა ივანიშვილმა ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა დააყენა სწორ რელსებზე, რის შედეგადაც 2012 წლის შემდეგ, ამ პერიოდში გამოვლილი ორი გლობალური და რეგიონული ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად, საქართველოს ეკონომიკა 27 მილიარდი ლარიდან 80 მილიარდ ლარამდე, ხოლო ქვეყნის ნაერთი ბიუჯეტი 8.5 მილიარდი ლარიდან 28.7 მილიარდ ლარამდე გაიზარდა. Ახალი სამთავრობო პროგრამის დაწერამდე მომავალი 10 თვის განმავლობაში თავრობა უზრუნველყოფს ყველა იმ დაპირების შესრულებას, რაც არსებულ დოკუმენტში უკვე გაწერილია. Ახალი პრემიერისთვის პრიორიტეტებს შორის არის მაღალი ეკონომიკური ზრდის შენარჩუნება, მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული და ლოჯისტიკური პროექტების დასრულება, ტურიზმის ინდუსტრიაში არსებული დადებითი ტენდენციების შენარჩუნება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ თავრობა იზრუნებს შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაძლებლობების გაძლიერებისა და პოლიციელი სათანადო დაფასებისთვის. გაგრძელდება ბრძოლა ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ. საქართველო გააგრძელებს სწრაფვას ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისთვის. ჯამურად 2024 წელს გაიხსნება 90 კილომეტრი მაგისტრალური გზა, რაც ნიშნავს, რომ ერთ წელიწადში აშენდება იმაზე მეტი ჩქაროსნული ავტომაგისტრალი, ვიდრე წინა ხელისუფლებამ 9 წლის განმავლობაში შეძლო. დასავლეთ საქართველოში გასულ დღეებში განვითარებულმა სტიქიამ კიდევ ერთხელ შეგვახსენა, რამდენად პრიორიტეტულია გარემოს დაცვაზე და ბუნებრივი კატასტროფის რისკების შემცირებაზე ზრუნვა გლობალური კლიმატური ცვლილებების პირობებში. ამ მიზნით მთავრობა უზრუნველყოფს გარემოს დაცვითი სტანდარტების ევროპულ მოთხოვნებთან ჰარმონიზაციას, გაუმჯობესება მრავლობითი საფრთხეების ადრეული შეტყობინებების სისტემები, გაგრძელება ადრეული და სკოლამდელი ზოგადი უმაღლესი და პროფესიული განათლების დაწესებულებების ინფრასტრუქტურის განვითარება. ჯანდაცვის სისტემის რეფორმირება ჩვენი ხელისუფლების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიღწევაა. Საქართველოს მოქალაქეებისთვის კვლავაც უზრუნველყოფილი იქნება სამედიცინო მომსახურებით უნივერსალური მოცვა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში. ამასთან ეტაპობრივად გაიზრდება ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამების დაფინანსება. ქვეყნის თავდაცვისთვის არეონობის ამაღლება სახელმწიფო სუვერენიტეტის უზრუნველყოფის უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედია. შესაბამისად, გაგრძელდება აქტიური მუშაობა გრძელვადიანი დაგეგმვის ფარგლებში დასახული თავდაცვის მიზნების მისაღწევად. Ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ გავაძლიეროთ ქართული საზოგადოება, მისი სოციალური სტრუქტურა. ხელი შეუწყოთ არა ხელოვნური ფსევდოელიტების, არამედ ჯანსაღი სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებას. დღეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იუბილე, რომლის დაარსებიდან 106 წელი შესრულდა. ჩემი სურვილია, ჩვენი დედა უნივერსიტეტის, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა სრულად იქნეს მოყვანილი შესაბამისობაში თანამედროვე სტანდარტებთან. Სახელმწიფო უნივერსიტეტებში სტუდენტებს დასავლური სტანდარტის განათლების მიღებისა და საკუთარი ინტერესების რეალიზების მაქსიმალური შესაძლებლობა უნდა მიეცათ. სახელმწიფო სეკულარიზმის პრინციპის დაცვით იღებს ყველა ზომას,
რათა კიდევ უფრო გავაძლიეროთ ჩვენი ეროვნული იდენტობის ერთ-ერთი უმთავრესი ქვაკუთხედი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და დაიცვა დედა ეკლესია ნეობოლშევიკური იდეოლოგიით ნაკარნახევი თავდასხმებისგან. ყველგან და ყოველთვის ქართველი ჯარისკაცები გმირულად იცავდნენ სამშობლოს ღირსებას. ფასდაუდებელია მათი გმირობა 2008 წლის რუსეთ საქართველოს ომში. ქეც ვიხრი ჩვენი დაღუპული სამხედროების ხსოვნის წინაშე. ღირსებით ევროპისკენ, ეს არის ჩვენი სულისკვეთება და დარწმუნებული ვარ, სწორედ ამ სულისკვეთებით და მხოლოდ ამ სულისკვეთებით შეგვიძლია ჩვენ გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. Prioritetები უცვლელია მაშინაც, როცა საქმე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ეხება. ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები მოქალაქეების უფლებების დაცვა და არაღიარების პოლიტიკის გაგრძელება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენა უალტერნატივოა. ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტებისა და მათი უცხოელი მეგობრების მოწოდებები აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ომის გზით დაბრუნების შესახებ. მინდა შეგახსენოთ, რომ ამგვარი სცენარის პირობებში ჩვენ მოგვიწევდა ომი არამხოლოდ საოკუპაციო ძალებთან, არამედ აფხაზებთან და ოსებთანაც, რაც იქნებოდა გამოუსწორებელი დანაშაული ისტორიისა და მომავალი თაობების წინაშე. ქართველებმა და აფხაზებმა, ქართველებმა და ოსებმა აღარასდროს უნდა ესროლონ ერთმანეთს. ამ დანაშაულს ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ. ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენას ალტერნატივა არ აქვს. ტერიტორიულ მთლიანობასა და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილ დანაშაულებზე გაგრძელდა საუბარი მაშინაც, როცა დეპუტატების კითხვების დრო დადგა. კანონმდებელთა ნაწილისთვის აქტუალური იყო უმუშევრობასთან, სიღარიბესთან, დეზინფორმაციასთან დაკავშირებული საკითხები. პრემიერ-მინისტრის კანდიდატის მოსმენას პოლიტიკური ურთიერთბრალდებების გარეშეც არ ჩაუვლია. ჩვენ პირველ კითხვა იქნება ესეთი: დამისახელეთ ერთი თქვენი პოლიტიკური ნაბიჯი ან თქვენი სიტყვის ერთგულების ერთი ფაქტი, რის გამოც იმსახურებთ მოსახლეობის ნდობას. ცოტა გამიჭირდება მე ჩემ თავზე ვისაუბრო, მე ვახსენე, რაც გავაკეთეთ ჩვენს გუნდთან ერთად. თქვენ ადგილას რო ვიყო, არ დავსავდი კითხვას, რომლის ლიდერსაც უბრალოდ ძალიან ბევრი საგმირო საქმე აქვს ჩადენილი და მარტივად ჩამოთვლი უბრალოდ ბასიანი. Ну, გასაგებია, რაზეც საუბრობ, პანკესი, უმძიმესი ქმედებები. ოციუნისის სროლა. აქ სროლაზე არ არის ამდანაც საუბარი. აქამდე მივიდა საქმე იმ ქმედებების გამო, რომელიც ამას წინ უძღოდა. ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია. რატომ დააყენეს სპეცრაზმი ჯეშკრის წინ? რატომ არ გამოიყენეს წყლის ჭავლი? რაც ახლა კიდევ ერთ თემას, რატომ გადასცემ სასამართლო პირდაპირ ეთერში მიხეილ სააკაშვილის გამოსვლებს? ნამდვილად არასორი მოვლენა, რბილად რომ ვთქვათ არასორი, თუმცა შეგიძლიათ მოიკითხოთ, ვისგან და რატომ არის ეს კონკრეტული მოსამართლე პრივილეგირებული? რატომ სარგებლობს ეს კონკრეტული მოსამართლე, რომელიც პოლიტიკურ პლატფორმას აძლევს მიხეილ სააკაშვილს სასამართლოს ხელმათა დარბაზში? ვისგან არის ეს კონკრეტული მოსამართლე და რატომ პრივილეგირებული? აქ ამაზე მეტ კომენტარს არ გავაკეთებ. საბოლოო ჯამში კვალი შეიძლება მივიდეს იქ, სადაც თქვენი კვალიც მიდის. მელიას ამნისტიაზე მე არ ვისაუბრებდი იმ პარტიის რიგებიდან, რომელიც მელიას გულისთვის გადადგა. მელიას გულისთვის გადამდგარი პარტიის თავმჯდომარე ყავთ ასეთი, რომელიც შეგახსენებ, იყო 19 აპრილის შეთანხმების შემადგენელი ნაწილი. თქვენ ძალიან გიყვართ 19 აპრილის შეთანხმება და დღეს გაირკვევა, რომ თურმე არ მოგწონდეს 19 აპრილის შეთანხმება. სწორედ ამიტომ ამბობთ, არასდროს, აღარასდროს ჩვენ ხელს აღარ მოაწერთ მსგავ შეთანხმებას, რომელიც ითვალისწინებდა კონსტიტუციური ჩარჩოებიდან ქვეყნის გასვლას. არავითარი მედიაციით, არავის შართულობით ასეთი ტიპის შეთანხმებას ჩვენ აღარასდროს აღარ მოაწერთ ხელს. როგორ აპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას? როგორ აპირებთ სამუშაო ადგილების შექმნას? გუშინ ვისაუბრეთ ბევრი ამ თემასთან დაკავშირებით, თუმცა ან ვერაფერი გაიგო, ან არაფერი გაიგო. ბიზნეს სექტორში დასაქმება, მარტო ბიზნეს სექტორში იყო 534,000 ადამიანი 2012 წელს, როცა გიორგი ვაშაძე იყო ადეიშვილის მოადგილე. 2023 წელს 758,000. ეს ნიშნავს იმას, რომ მარტო ბიზნეს სექტორში შეიქმნა 224,000 სამუშაო ადგილი. პოლიტიკაშიც რომ იგივე შეფასება იყოს როგორც სპორტში, თქვენ დღეს მდგომარეობით რამდენიმე ოქროს მედალი გეკუთვნით. თუნდაც რაც ის თქვენს მიერ შექმნილი კონსტიტუცია
რომელმაც უმაღლეს შეფასება მიიღო ვენეციის კომისიიდან. არსებული დინამიკით საქართველოში სიღარიბის დაძლევას დასჭირდება 25 წელიწადი. მარტივად ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ხელისუფლებაში დარჩენას 25 წელიწადი აპირებთ. ციფრები თქვენ არ მოგცონთ, ანალიტიკა თქვენ არ მოგცონთ. ხრობით ინფორმით ნათქომით თქვენ არ მოგცონთ, რა ვიცი როგორ მოგაცოდოთ ეს ინფორმაცია, შემიძლია დავხატოთ და ისე გაჩვენოთ მონაცემები. კარენოინაცები ძალიან აკადემიურები ჩანან. ძალიან ისეთები გახდნენ, გესმით? აი ხმის ტონალობაში ცეთყობათ და რაღაცა შეძლებიათ და ეს gaharieebi da es lelo radghe shearian marginalebi da radikalebi gakhtnen da rastan gok sakme gushin saertot ar shemoviten is damtsvari mustangis mimdevrebi shemtkhovit kho arapirebt ro ai am ragatsneri depolarizatsiis auris gatvalistinebit barieris datsiot saubari qo rasa tu chven 2022 წლის ბოლომდე დეკემბერში მოგონიჭებოდა კანდიდატის სტატუსი ამ შემთხვევაში დავწევდით ბარიერს და ეს კონკრეტულ ლოგიკაზე იყო დაფუძნებული, თუმცა მაშინ არ მოგვენიჭა კანდიდატის სტატუსი და ამის შემდეგ ჩვენმა ქვეყანამ ძალიან ბევრი სირთულე გამოიარა კიდევ ერთი წლის განმავლობაში. ამიტომ არა მარტო ფორმალურად, არამედ შინაარსობრივად დაკარგა ამ ასე ვთქვათ განაცხადმა თავისი ძალა. ლოიალობა კორუფციის მიმართ არ იქნება, ეს მომავალი პრემიერის დაპირება. კობახიძე ამბობს, რომ მისთვის ნებისმიერი ტიპის კორუფცია მიუღებელია. მათ შორის ეგრეთ წოდებული ქართულ ჯეგრულ ბონჩი კორუფცია, რომელიც მიმართაც ლოიალური იყო თქვენი პარტიის თავმჯდომარე. ხო, მე არ ვარ ლოიალური არც ასეთი კორუფციის მიმართ. და ერთი რამ მინდა გითხრათ, სრული პასუხისმგებლობით, არასდროს არც ერთი კორუფციული გარიგებით, არც ერთი თეთრი არ მიშოვია. და ასე ვაპირებ მომავალშიც საქმიანობის გაგრძელებას. შესაბამისად, არავითარი ინტერესი არ მაქვს ვინმე კორუფციას დაუფარხელი. მიუღებელი და სახელმწიფოებრივი ღალატია მომავალი პრემიერისთვის 2008 წელს მაშინდელი ხელისუფლების პოლიტიკა და ომის შემდგომ განვითარებული მოვლენებიც, ისევე როგორც მიუღებელია წინა ხელისუფლების მეთოდები, მათ შორის სასამართლო სისტემაში. ეგრეთ წოდებულ ვეთინგზე გამახვდა ყურადღება, იქნება გარკვეული არაფორმალური პრაქტიკულად ჯგუფი, ნუ კანონის საფუძველზე, მაგრამ ერთგვარი არაფორმალური ჯგუფია და ხდება მოქმედი მოსამართლეების გადახედვა, შეიძლება ეს ყველაფერი დასრულდეს მათი სისტემიდან გაშვებით, რაც არის ანტიკონსტიტუციური მოვლენა, არამარტო ფორმალური, არამედ მატერიალური თვალსაზრისით. ერთ-ერთ ქვეყანაში, ჩვენ და სამწუხაროდ, ქალბატონი ნონა ცოცორი არის ჩართული ამ ყველაფერში, რომელიც გახდა ადეიშვილის მოადგილე. ანუ ვინც სწორედ მსგავსი მეთოდი გამოიყენა საქართველოში სასამართლო სისტემაზე ტოტალური კონტროლის დასამყარებლად, იმ ადამიანის მოადგილე, ადეიშვილის მოადგილე დღეს სხვა ქვეყანაში იგივე მეთოდს იყენებს. ცოცორიას რეფორმა ჩვენთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. რაც შეხება 2008 წლის შეფასებას, ის რაც მოხდა 2008 წელს, რაც გააკეთა მაშინდელმა ხელისუფლებამ, მე შევაფასე როგორც ღალატი და შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო. სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის საზღვრების აღდგენა. არ ვიცი რა შეიძლება ამას დავარქვათ, თუ არა ღალატი. ეს იყო კოდორის ხეობისთვის სემო აფხაზეთის სახელის მიკუთვნება. რა შეიძლება დავარქვათ ამას, თუ არა თანმიმდევრულად მიდიოდნენ ეს ადამიანები დიდი ღალატისკენ, რის საფუძველზეც მათ ჩააბარეს ჩვენი ორი ისტორიული რეგიონი, აფხაზეთი და სამაჩაბლო, რუსეთის ფედერაციას. ამის შემდეგ თქვენ გააფორმეთ ეს ოკუპაცია, ევროსაბჭოს რეზოლუციას მოაწერეთ ხელი, იქ ჩაწერეთ, რომ ქართულმა მხარემ დაიწყო ფართომასშტაბიანი სამხედრო მოქმედებები, რა შეიძლება ამას დაერქვას, თუ არა ღალატი. არსებული სამთავრობო პროგრამის პარალელურად ქართული ოცნება მუშაობას დაიწყებს საარჩევნო პროგრამაზეც, რომელიც 2005-2008 წლების სამთავრობო დოკუმენტის საფუძველი გახდება.